თბილისში აღმაშენებლის ხეივანზე მდებარე ერთ-ერთ სასტუმროში მოქალაქემ ხელყუმბარა ააფეთქა. წინასწარი ინფორმაციით მამაკაცმა სასტუმროს ერთ-ერთი ნომერი დაჯავშნა, სადაც ხელყუმბარა აამოქმედა. მიღებული დაზიანებებით ის კლინიკაში გადაიყვანეს. თათია ტაბეშაძე გვეტყვის ახლა მე დეტალს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. თათია, გისმენთ. მარიამ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადასტურა, რომ ფაქტზე დაიწყო გამოძიება 229 მუხლით, რაც გულისხმობს ასაფეთქებელი მოწყობილობის გასროლას, თვით დაზიანების, სიცოცხლის მოსპობის ან რაიმე ნივთის დაზიანების მიზნით, და ეს ისჯება 4-დან 7 წლამდე პატიმრობით. შესაბამისად, ამ მუხლის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია უკვე მტკიცებით ფორმაში ვთქვათ, რომ აქ ბუნებრივი აირის აფეთქებას არ ქონია საქმე და აქ აფეთქდა ხელყუმბარა. ჩვენი ინფორმაციით 47 წლის მამაკაცმა გუშინ სასტუმრო ლუქსში დაიქირავა ნომერი და დღეს დილით გამთენისას აქ გაისმა უკვე აფეთქების ხმა. ჩვენ შევეცადეთ კომენტარი მოგვეპოვებინა სასტუმრო ლუქსისგან, თუმცა აქ მენეჯმენტი არ გამოჩენილა დღეს. მისი ყველა კარი არის დალუქული, გულისხმობს შენობის ყველა კარს. რაც შეეხება მიმდებარედ არსებულ მაღაზიებს და დაწესებულებებს, ჩვენ ვიკითხეთ, თუ გაიგეს მათ აფეთქების ხმა ან რა სიტუაცია დახვდათ დილით, როდესაც ისინი სამსახურებში მოვიდნენ. ისინი არ ფლობენ ინფორმაციას მათი თქმით, როდესაც ამ ტერიტორიაზე მოვიდნენ, უკვე ნამსხვრევები დასუფთავებული იყო. როგორც უკვე ვთქვი, ეს არის 47 წლის მამაკაცი, რომელმაც ასაფეთქებელი მოწყობილობა გააქტიურა ჩვენი ინფორმაციით და მას ჩვენი ინფორმაციით ჰქონდა ფინანსური პრობლემები, რის გამოც მიიღო ასეთი გადაწყვეტილება. და აქ რა ხდებოდა, რა სიტუაცია დაგხვდათ? ხლობით რომელზე მოხდა აფეთქება? არ ვიცი, მართლა არ ვიცი, ეს ლაპარაკობა 2 საათი, არ ვიცი, ზუსტად არ ვიცი. ჩვენ სამთავროში მოვიდი და ძალზე მოვიდი მე. მამაკაცი გადაყვანილია ღუდუშაურის სახელობის კლინიკაში, სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა ექიმა კომენტარი. მისი ინფორმაციით პაციენტი არის კრიტიკული, ის უგონო მდგომარეობაში იყო, როდესაც შეიყვანეს ღუდუშაურის სახელობის კლინიკაში. მას ჩაუტარდა ქირურგიული ოპერაცია. როგორც ვიცით, ძიმე დაქვს დაზიანებული თავი, გულმკერდი და ფეხები. პაციენტი შემოყვანილია სულ ღამის 2 საათზე აფეთქების შედეგად. აღინიშნებოდა სხეულის მრავლობითი დაზიანებები ქვედა კიდურებზე, გულმკერდზე, თავზე. მდგომარეობა არის კრიტიკული, ჩაუტარდა ქირურგიული ჩარევა ღამის განმავლობაში. ამჟამად მდგომარეობა არის კრიტიკული, იმყოფება რეანიმაციის განყოფილებაში. მიმდინარეობს მკურნალობა. აფეთქების ხმა გაისმა სასტუმრო ლუქსში გამთენისას. ეს მდებარეობს აღმაშენებლის ხეივანში, გამზირზევე, და ახლა ალბათ მაყურებელი ხედავს ჩემს ზურგს უკან ჩამსხვრეულ მინებს. ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, დაშავდნენ თუ არა სხვა ადამიანები, რომლებიც იმყოფებოდნენ იმ დროს სასტუმროში, ან სად მოხდა მათი გადაყვანა, ან დაზიანდა თუ არა სასტუმროს სხვა ნომრები. გვაქვს თათია ტაბეშაძე, საუბრობდა ღია ეთერში.